დღეს სტარტს აიღებს წინას ახალს უგადაცემა ჩვენს ტალღაზე და დღევანდელი ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი გახლავთ მომღერალი დათუნა სირბილაძე რომელიც თქვენ გიყვართ და ალბათ გაგახარებთ მისი ახალი სიმღერა საახალწო სიმღერა რომელსაც დათუნა დღეს ესტუმრა რადიო არ დაიდარდოს მოგესალმები მოგესალმები თაკონა მოგესალმები თქვენს მე როგორ ახარ როგორ განწყობაზე ხარ და როგორია წინა საახალწო განწყობა მადლობა ძალიან კარგად ხარ რა თქმა უნდა იმიტომ რომ ახალი წელი მოდის განწყობაზე ეგეთია ახალი წელი ანუ ერთ-ერთი საყვარელი დღესასწაული არის რა თქმა უნდა ერთ-ერთი საყვარელი დღესასწაული აღდგომა შობა და ახალი წელი და ახალი წელი და ნუ ორივე ახალი წელი და ახალი წელი და ძველი ახალი აჰა გასაგებია კარგი სანამ ესე იგი შენს ტრადიციებზე ახალ წელთან დაკავშირებით ვისაუბრებდეთ მოდი შევაჯამოთ 2015 წელი რამდენად წარმატებული იყო შენთვის ნამდვილად იყო პირველ რიგში ვიტყვი რომ მადლობა უნდა გადავუხადოთ ამ წელს, იმიტომ რომ რაღაცნაირად ჩვიდობი ჩაიარა. წარმატებულიც იყო, იყო წარმატებებიც იყო, რაღაცა ცოტა დაძაბული პერიოდებიც, მომენტებიც, მაგრამ საბოლოო ჯამში კმაყოფილი ვარ ძალიან. ნუ კმაყოფილი ხარ. კი. შემოქმედები თი კუთხითაც, ანუ რა ანუ ორი სიმღერა, სამი სიმღერა ჩავწერე, ორი სიმღერას აი მუშაობის პროცესშია. Ну, რა ვიცი, შეიძლება საერთო ჯამში ესე იგი ხუთი სიმღერა შეიქმნა. კი, ანუ კარიერულ თვალსაზრისითაც არის, ასე ვთქვათ, წინსვლა და შემდეგ უკვე ბიზნესის თვალსაზრისითაც არის ასე. ყველაფერი კარგად არის, ასე იგი ბიზნესის მხრივ ძალიან კარგი. კარგი, ესე იგი 2015 წელი იყო ცხრის წელი. მოგეხსენება აღმოსავლური კალენდრის მიხედვით, ანუ არის ცნობი ამ ინფორმაციებს. აი მაგალითად 2016 წელი არის წითელი მაიმუნის წელი. ეგ ვიცი ხოთაშოვის, აი ცხრის წელი იყო, არ ვიცი. რაღაცნაირად ეგეთი რაღაცები ესე თუ არ გავიგე შემთხვევით, ანუ დიდად არ ვაკვირდები ხო. ის რო ყვითელი პრესა შეიძინო იგივე რადიოს მოусმინო და გაიცნო ინფორმაციას, ანუ სპეციალურად მაგისთვის არ ვაკეთებ. აი როგორც ეხა გავიგე, ანუ როგორც ეხა გავიგე რომ მაიმუნის წელი მოდიოდა ხოთაშოვის ტელევიზორში უყურებდი ამას რაღაც გადაცემას და მაგაზე იყო საუბარი. ანუ ბანანი, ბანანი უნდა იყოს, ესე იგი სურპრიზი საერთოდ ბანანი. იმიტომ რომ აიმოს უყურებ ბანანი ძალიან. კარგი, ახალ წელს რა ხდება და თუნა ახალ 2016 წელს. ახალ 2016 წელს ხვდები, ასე ვთქვათ, ჩვენ მეგობრებთან და შვიდ კაცასთან ერთად გორში, გორელ ჩვენ მეგობრებს უნდა უმღეროთ. და შემდეგ იგეგმება რამოდენიმე კონცერტი ასევე ეკვე თბილისში ალბათ ხო? ეკვე თბილისში ხო. და რა ვიცი, აი ესე იგი გორში ხვდები ახალ წელს. კი, კი, ეგრე გამოდი. შაშან რუსთავს მოეფერეთ, ასევე მე და შვიდ კაცი. ეხლა ქართლს. ეხლა ქართლს მოეფერები. სტალინს მოიკითხავ. რა ვიცი, შაშანემა წელმა ანუ რუსთავში რო შეხვდი ძალიან რაღაც ჩაიარა და იმედი მაქვს რომ გორში ჩა შეხვედრი ახალი წელს. ხაჩურს აი ამბები როგორ შეხვდებიო ახალ წელსო, ისევე გაატარებ მთელ აი ერთ წელსო და შერამდენად გჯერა. ჯერა მაგის კი ნამდვილად ჯერა, იმიტომ რომ როდესაც აი ხო კიდევ ერთხელ კონცერტი არის ხოლმე სუყოვთვის, ანუ ამ ახალ წელს და მე თელი წელს გამოდის მეორე კონცერტი. ხო, მაგრამ წელს მაგალითად 2015 წელს ყველა მომღერალი წუწუნებს, რომ არ არის იმ დოზით არ იმართება კონცერტები როგორც. ხაჩურს მეც შეუერთები მათ რიცხვს, იმიტომ რომ შაშან უფრო ბევრი კონცერტი იყო ნამდვილად ვიდრე წელს არის, მაგრამ რა ვიცი, ნუ მაინც ასე თუ ისე არის და იმედია რომ მომავალ წელს უფრო მეტი კონცერტი იქნება. იქნება და გორში ახალი წლის შეხვედრა უფრო კარგად დაცადო. აი ნახოთ, გორში როგორი ფეხი გვექნება და იმათ ჩვენთან და ასე. კარგი, ბედობის თუ გჯერა. სხვათაშორის ბედობის ჯერ არის, იმიტომ რომ ანუ ცდილობ რომ აი ორში თუნდაც იანვარს ნახო ყველა ის ადამიანი ვინც მართლა გულით გიყვარს და ვინც გინდა რომ აი მთელი წლის განმავლობაში დაგებედოს. მე სიმართლე გითხრათ ცოტა მე ანუ ჩემი მეგობრები ამბობენ ცრუწმენით ხარო მოცულიო, მაგრამ ცრუწმენით არ არის ცრუწმენით მოცვა, ასე რომ ვთქვათ. ხო ამბობენ რომ აი ბედობა, აი ბედობაზე რო ვისაუბროთ რა, რომ ბედობაა და რას დაგებედება ის იქნება მთელი წელი. აი სულოდის ამას მომხუმე რომ იქნება მართალია ეს, ხო? შეიძლება არის აი უბრალოდ ჩეულებრი ვიდღე, მაგრამ იქნება მართალია და ამიტომაც ისე ვაკეთებ რომ რაც მინდა რომ დამებედოს მთელი წელი. ანუ ძალიან ლოგიკურად ეს სრულწმენ არ არის. და აი რას აკეთებ ყოველწლიურად? არის რამე ისეთი ტრადიცია, რომელსაც ყოველწლიურად აუცილებლად აუცილებლად ოჯახის წევრები სულ ყველა ვიკრებებით ხომ არ არსებობს რომ შევიკრიბოთ. აი თითქმის ყველა ოჯახის წევრი თუ ერთ ოჯახში ვერ მოხვდებით ყველა, ნუ მაშინ ორ ნაწილად იყოფა ხოლმე და აქედაც და იქედაც, ანუ სუმი ვიდიო რა ხოლმე. და
სუ ყოველთვის ვცდილობ რომ მე უკვე საღამო გავატარო ჩემ მეგობრებთან ერთად, რომ აი ყველა ერთად დამებედოს და ის გავაკეთო რისი გაკეთებას თელი წელი მინდა რა ვიცი. კარგი, მე მინდა წარმატებები გისურვო 2016 წელს, იმედი მაქვს წელს კიდევ შევხვდებით ერთმანეთს, იმიტომ რომ 31-ში ჩვენთან მოგეხსენება ჩვენს ჰოლდინგში. გემრიელობები არის ხოლმე და საინტერესო რაღაცები არის ხოლმე წარმოდგენილი, აი პირდაპირ ეთერში ვე გეპატიჟები. შაშანი ვიყავი და ძალიან. ჩემი გადაცემის ფარგლებში, ესე იგი ყოველდღიურად ვინც გსტუმრობს, არ დაიდარდოს ყველა სკვე ვეპატიჟები, ასე რომ უკვე მოპატიჟებული ხარ და 31-ში გელოდები, ანუ კიდევ 2015-ში შევხვდებით ერთმანეთს და მოდი ახლა ვისაუბროთ იმ სიმღერაზე, რომელთაც გესტუმრე. მე როგორც ვიცი შე რაღაც ახალწელზეა ხო სიმღერა? სიმღერა არის ახალწელზე ყველასთვის საყვარელი სიმღერა, ძველი სიმღერა და ყველაზე საყვარელი ფიფქებო ფიფქებო. ანუ შენი იდეა იყო ამ სიმღერის? იცით როგორ არის? ეს სიმღერა შემოგეთავაზე. ეს სიმღერა სუყოვდეს ბავშვობიდან ყველას გვიყვარს. ახლა ჩემ ბავშვობიდან ამ სიმღერას უსმენ და რაღაცნაირად ანუ არ მქონდა ესე ნაფიქრი ამაზე რომ გამეკეთებინა. ну иман რომ ანუ მომღერალი ვარ და უნდა მქონდეს ახალწო სიმღერა რაღაცნაირად გადავწყვიტე რომ ეს სიმღერა გამეკეთებინა ჯერ ესეთ იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ძალიან მელოდიურია ყველას უყვარს და ჩემში აი ახალი წელი რაღაცნაირად ეს სიმღერა ამ სიმღერასთან ასოცირდება კი შემეძლო რა თქმა უნდა რომ ახალი სიმღერა გამეკეთებინა და ასევე მომავალში შეიძლება გავაკეთო მაგრამ აი წელს რაღაცნაირად ახალი წელი 2015 წელი ჩემთვის ეს სიმღერა არის